ხა დიდი სპილო მაჩვენია ბა ყოჩა ხდეთ პატარა სპილო სად არის დედა პატარა სპილო აბა მოძებნე მოძებნე კარგად მოძებნე დედა შენსა თამაშოებში კარგად მოძებნე დე ყოჩა ხდედა პატარას დედა დიდი დათვი სადა დიდი დათუნია სადა დიდი დათვი ოჩა ხმამუკა ხო დედა პატარა დათვი პატარა პატარა სად არის პატარა დათუნია დედა ოჩა ხმამუკა ხო აუა სად არის დედა აუა აუა მაჩვენია ბა სად არის დედა აუა ხო აუა აუ სად არის დედა აბა ნახე მომე ნელა ვიტვიტარი მაგი ვიტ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 ვი
დიდი ჯინგბე. ხო, ჯერდით. პატარა ირემი სად არის, დედა? ხო, პატარა ირემი. ჩადარიდე. ჩადარი პატარა ირემი. აუა. აუა ნახე, მაშინ აბა სად არის აუა? ნახე აბა კარგად მოძებნე. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე აუა. აუა. აუა როგორი ძახის დედა? აუა. დედა, სასტრაფოს მანქანამ რო ჩაიარა, როგორ გამოსცახმა დედა? როგორ? დედა, დათუდან ათლია ბოთს რო ხსნის, ის როგორ ისმის ხოლმე? ესია ბობს. აბა დედა, დაუძახე ხლა ნანა, გოგო. გოგო. არა, დაუძახე კარგად ნანა, გოგო. ნანა. გოგო? გოგო. მანანა. ნანა. გოგო? გოგო. კია? კია. ჩიჩია? ჩიჩია. ჩიჩია?